ჩვენი მესამე ლექციის მეორე ნაწილი ეხება ისეთ თემებს, როგორიც არის განსხვავებული ენების ნორმატიული სტილისტური წყობის თავისებურება. კულტურის ზემოქმედება ენაზე ნათლად ვლინდება იმაში, თუ არსებობის რა ფორმებით არის წარმოდგენილი ესა თუ ის ენა. არსებობს ენები, რომლებშიც აბსოლუტურად არ არსებობს დიალექტები. და პირიქით, არსებობს ენები, სადაც დიალექტებს შორის განსხვავებები ძალიან მნიშვნელოვანია. ენათა გარკვეულ რაოდენობაში ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული ურთიერთობის ზედიალექტური ფორმები, როგორებიც არის კოინე, სალიტერატურო ენა. ამავე დროს არსებობს მრავალსაუკუნოვანი, უძლიერესი და უძველესი დამწერლობის მქონე ზედიალექტური ხასიათის ენები. ახალგაზრდა სალიტერატურო ენებში სტილისტური დიფერენციაცია შეიძლება მხოლოდ საწყის სტადიაზე არსებობდეს. ასეთ შემთხვევაში სტილისტიკაში უმეტესად ადგილი აქვს დაპირისპირებას ნეიტრალურსა და სასაუბრო ენობრივ საშუალებებს შორის. პუბლიცისტიკა შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან ახლოს ხანსასაუბრო და ხანსაკანცელარიო საქმიან მეტყველებასთან. სამეცნიერო და სასწავლო ტექსტები, სახელმძღვანელოები, ჯერ კიდევ იწერება პრაქტიკულად ერთ სტილში. ხოლო მდიდარი და ხანგრძლივი ტრადიციის მქონე დამწერლობიან ენებში კი ენობრივ საშუალებათა სტილისტიკური დიფერენციაცია საკმაოდ განსაზღვრული, მკვეთრი და ღრმაა. ჭარბობს სამმაგი დაპირისპირებები: წიგნური, მაღალი, ნეიტრალური, სასაუბრო, უკანასკნელში საგრძნობია ნეიტრალურ სასაუბრო, სასაუბრო ფამილიარული და მდაბიო ჟარგონული ენობრივი გრადაციები. ურთიერთობა სალიტერატურო ენასა და ენის არსებობის არასალიტერატურო ფორმებს შორის ენობრივ საშუალებათა სტილისტური დიფერენციაციის სიღრმე და ხასიათი განპირობებულია საზოგადოების კულტურული ისტორიით. მისი დამწერლობის, წიგნების შექმნისა და გამოცემის, სკოლების, ლიტერატურის, სახელმწიფოს, მსოფლმხედველობის, მისი კულტურულ-იდეოლოგიური სიმპათიებითა და ანტიპათიებით ეთნოსებს შორის კონტაქტებში. ხალხის კულტურის გავლენას ენის ნორმატიულ სტილისტურ წყობაზე აქვს უფრო ღრმა ხასიათი, ვიდრე კულტურის გავლენას სიტყვათა მარაგზე. თუ სიტყვათა მარაგი ეს არის კულტურის სარკე, მაშინ ნორმატიულ სტილისტური სისტემა ეს არის რენტგენის სურათი. ლექსიკა დენოტატიურია, მის უკან დგას საგნებისა და წარმოდგენების სამყარო. ეს არის საზოგადოების კულტურული მოზაიკის შედარებით გარეგანი და ზედაპირული ასახვა. სტილისტიკა კი რელატიურია. იგი არეგულირებს ენობრივ საშუალებათა ფუნქციურ გადანაწილებას ტექსტებში, კულტურაში შემდგარი ურთიერთობათა ტიპების იერარქიის შესაბამისად. ეს არის კულტურის სტრუქტურული თავისებურებების ენობრივი ასახვა. სამეთყველო ქცევის ნაციონალური კულტურული სპეციფიკა. კულტურის გავლენა ენაზე ვლინდება განსხვავებულ კულტურებში, თავად კომუნიკაციის პროცესის სპეციფიურობაში, რაც გამოიხატება ლექსიკისა და გრამატიკის და ასევე ენის ნორმატიულ სტილისტური წყობის თავისებურებებში. ყოველ კულტურაში ადამიანთა ქცევა რეგულირდება შემდგარი წარმოდგენებით იმის თაობაზე, თუ როგორი საქციელი არის მიღებული მოცემულ კულტურაში ტიპიურ სიტუაციებში. როგორი ქცევა ფეხით მოსიარულე, მგზავრი, ექიმი, პაციენტი, სტუმარი, პატრონი, გამყიდველი, მყიდველი, ოფიციანტი, კლიენტი და ასე შემდეგ. სოციალურ ფსიქოლოგიაში ქცევის ასეთ მოდელებს ან შაბლონებს უწოდებენ პიროვნების სოციალურ როლებს. ცხადია, რომ სოციალური როლები სხვადასხვა ხარისხით არის სტანდარტული. მაღალი სტანდარტულობით ხასიათდება სიტუაციური როლები: ფეხით მოსიარულე, მაყურებელი, სალონის კლიენტი, პაციენტი და ასე შემდეგ. ბევრად უფრო ნაკლები სტანდარტულობა ახასიათებს მუდმივ როლებს, როგორებიც არის მაგალითად დაკავშირებული სქესთან, ასაკთან, ადამიანის პროფესიასთან. რეალური ქცევის არსებით კომპონენტს წარმოადგენს მეტყველება. თითოეულ სოციალურ როლს შეესაბამება სამეტყველო ქცევის განსაზღვრული ტიპი, ენობრივ საშუალებათა საკუთარი სიმრავლე.
ადამიანის სამეთყველო ქცევა ამა თუ იმ როლში განპირობებულია საზოგადოების კულტურული ტრადიციებით. სხვადასხვა ხალხების კომუნიკაციები ერთგვარ სიტუაციებში, მაგალითად ცოლისა და ქმრის საუბარი, მამისა და შვილის, მასწავლებლისა და მოსწავლის, პატრონისა და სტუმრის, უფროსისა და დაქვემდებარე ხელქვეითის და ასე შემდეგ, მიმდინარეობს სრულიად სხვადასხვანაირ სტილისტურ ტონალობაში. ზოგკულტურაში მშობლებისა და შვილების საუბარი ხასიათდება ძლიერი სტილისტური კონტრასტით. პატივისცემის სპეციალური ფორმები, მორჩილების მაჩვენებლები, მშობლებთან თქვენობით მიმართვა და ასე შემდეგ. სხვა კულტურებში ეს კომუნიკაცია უფრო მეტად არის თანასწორთა კომუნიკაცია. ტრადიციულ აღმოსავლურ კულტურებში ცოლის მიმართვა ქმრისადმი არის უმცროსის, დაქვემდებარებულის, მორჩილის, ბატონზე, უფროსზე დამოკიდებულის მიმართვა. ბევრ კულტურაში განათლებისა და დემოკრატიზაციის გავრცელებასთან ერთად ცირდება სამეთყველო სუბორდინაცია. მაგალითად, მასწავლებლისა და მოსწავლის კომუნიკაციაში, სხვათაშორის აი თვითონაი ეს სწავლების პროცესი და მეთოდი უფრო ავტორიტეტული, როდესაც იყო საბჭოთა სახელმწიფოს არსებობის პერიოდში, აი ახლა უფრო დემოკრატიულია გამხდარი და თუნდაც ეს არის ერთ-ერთი ნიმუში ნაემ აღნიშნულის. ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი მოდელები არსებობს სტუმრისა და მასპინძლის სამეთყველო ურთიერთობებში სხვადასხვა კულტურებში. ჩრდილო ამერიკელ ინდიელებთან, მაგალითად, სრულიად ჩვეულებრივად ითვლება არავერბალური კონტაქტი. შეიძლება მიხვიდე მეზობელთან სტუმრად, ჩუმად იჯდე, მოწიო სიგარეტი და წახვიდე. ესეც კომუნიკაციის ფორმად ითვლება იქ. რაც შეეხება ევროპულ კულტურებს, აქ ფატიკური კომუნიკაცია ჩვეულებრივ შევსებული არის მეტყველებით. თუნდაც მხოლოდ მოჩვენებითი ინტერესისათვის. ძალიან საინტერესო არის ამ მხრივ ლევ ტოლსტოის მიერ ვიზიტის რიტუალის აღწერა რუსული თავადაზნაურობის ცხოვრებაში 19 საუკუნის დასაწყისში, ეს ომსა და მშვიდობაში პირველივე ტომში, აი დასაწყისში არის და მე ახლა არ წავიკითხავ, რომ ძალიან ბევრი დრო არ წავიღო ამით, მაგრამ დააკვირდით და კარგად არის აღწერილი ეს ყველაფერი. თანამედროვე კროსკულტურულ ფსიქოლოგიაში კულტურების ერთ-ერთ ძირითად მახასიათებლად, რომელიც განაპირობებს მათი წარმომადგენლების ქცევის თავისებურებებს, ითვლება ინდივიდუალიზმი, კოლექტივიზმი. ინდივიდუალისტურ კულტურებში საზოგადოების ძირითადი ერთეულია ინდივიდი. სოციალური ცხოვრების მთავარი რეგულატორი არის ნორმა, კანონი, რელიგიური მცნება და ასე შემდეგ. ინდივიდუალური თავისუფლების ხარისხი ბევრად მეტია. კოლექტივისტურ კულტურებში საზოგადოების ძირითადი ერთეულია ჯგუფი. ჯგუფის ინტერესები პრევალირებს ინდივიდუალურზე. ინდივიდს ჯგუფის მიმართ უფრო მეტი ვალდებულება აქვს. კოლექტივისტური ტიპის ჯგუფები შეიძლება იყოს მოცულობით უფრო დიდი, ვიდრე ინდივიდუალისტურის. მაგალითად, ცნობილი არის ესეთი მაგალითი, სუგიმოტო განიხილავს საკითხს ბოდიშის მოხდის შესახებ იაპონიასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში. იაპონელი ბოდიშ სიხტიზ ბევრად უფრო დიდი რაოდენობის ხალხის მიერ ჩადენილი აქციების გამო. მაგალითად, მოყვანილია ასეთი მაგალითი, როდესაც წლების წინ სამმა იაპონელმა ტერორისტმა ხეცურად მოკლა რამოდენიმე მგზავრი ისრაელის აეროპორტში. უამრავი ახალგაზრდა იაპონელი მივიდა ისრაელის საელჩოში, რათა ბოდიში მოეხადათ ამ ფაქტის გამო. კიოტოს უნივერსიტეტის პრეზიდენტმა ოფიციალურად მოეხადა ბოდიში იმის გამო, რომ ორი თავდამსხმელი მისი უნივერსიტეტის სტუდენტები აღმოჩნდნენ. იაპონიის განათლების მინისტრმა ბოდიში მოეხადა იაპონური განათლების სისტემის ნაკლოვანებათა გამო. იგი ლაპარაკობდა სამარცხვინო ლაქაზე, რომელიც მოეცხო მის ხალხს, ხოლო იაპონიის ელჩი ბოდიშით გამოვიდა ისრაელის ტელევიზიით და გამოსვლის ბოლოს, აი ამ ხალხის პასუხისგებლობით და სირცხვილით აქვითინდა კიდეც. იაპონია არის ტიპიური კოლექტივისტური ტიპის ქვეყანა. ინდივიდუალისტური ტიპის ჯგუფებს ბოდიშის მოხდის აუცილებლობა ესმით ბევრად უფრო ვიწროდ. მათ შეუძლიათ მოიხადოთ ბოდიში საკუთარი საქციელის გამო, თავისი მეუღლის, ბავშვის, ან თუნდაც შინაური ცხოველის საქციელის გამო, მაგრამ ძალიან იშვიათია მისთვის უცხო ადამიანის საქციელის გამო ბოდიშის მოხდა. რა თქმა უნდა, მაგალითად ამერიკის მთავრობა იხდის ბოდიშს მისი შეიარაღებული ძალების წარმომადგენლების მიერ ჩადენილი დანაშაულებების გამო, მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ შეიარაღებული ძალები წარმოადგენენ მთავრობის ნაწილს. Ну, ეს სულ სხვა საკითხია.
ინდივიდუალისტურ და კოლექტივისტურ კულტურებში მნიშვნელოვანი განსხვავებებია იმასთან დაკავშირებით, თუ სხვა კულტურათა წარმომადგენლებთან ურთიერთობის დროს რა საშუალებები და როგორ გამოიყენება. ასე მაგალითად, დასავლური ინდივიდუალისტური კულტურის წარმომადგენლები უფრო დიდ ყურადღებას აქცევენ ინფორმაციის შინაარს, იმას, რაც ითქვა და არა იმას, თუ როგორ ითქვა. ამიტომ მათი კომუნიკაცია ძალიან სუსტად არის დამოკიდებული კონტექსტზე. ასეთი კულტურებისათვის დამახასიათებელი არის ინფორმაციის გაცვლის უფრო კოგნიტიური სტილი, რომლის დროსაც დიდი მნიშვნელობა ენიჭება აზრის მკვეთრად, ნათლად, ცხარტად ჩამოყალიბებას, ცნებათა დიდი სიზუსტით ხმარობას და მსჯელობის ლოგიკას. კოლექტივისტური კულტურის წარმომადგენლები პირიქით ინფორმაციის მიწოდებისას დიდ ყურადღებას აქცევენ კომუნიკაციის კონტექსტს, იმას, თუ ვისთან და რა სიტუაციაში მიმდინარეობს კომუნიკაცია. დიდი ყურადღება ექცევა ინფორმაციის ფორმას, იმას, თუ როგორ ითქვა და არა რა ითქვა. ამის გამო კომუნიკაცია აღმოსავლურ კულტურებში ატარებს უფრო არაკონკრეტულ ხასიათს. უამრავია გამონათქვამის მიახლოებითი ფორმები, ალბათ შეიძლება. სწორედ ამიტომ იაპონელები საქმიანი მოლაპარაკებების დროს ძალიან ხშირად საუბრობენ მიახლოებით, არა კონკრეტულად. აი, რუსებს აქვს ეს კარგი სიტყვა, რომლის შესაბამისი ვერ ვიპოვე ქართულად: ბაკრუგ და ოკლა. ლაპარაკობენ ბევრს, მაგრამ არა პირდაპირ საქმის არსზე, რაც მათ საშუალებას აძლევთ უკეთესად გაიგონ პარტნიორის განზრახვა, რათა სწორად განეწყონ ძირითად საკითხზე სამუშაოდ, ან უარი თქვან, მაგრამ თქვან ისე, რომ არ შეულახონ იმიჯი არც თავის თავს და არც თავიანთ პარტნიორს.